ყიზია ეს ძვა. ესოლო? მარშრუტკებს არ ესოლო. რატო? ცოდვები არიან. ჩვენ რო 80 თეთრის ვიხდით, არა ვარ ცოდო? მაშინ მართლა. მაიცა. ვიღაცას გავარტყით, მე მგონი. ვის გაარტყი? აი, ოპა. ოპა. გამარჯობა. ისა? თქვენ საერთოდ ნამუსი თუ გაქვთ ვერ გავიგე. არ ვიცი ვინ იყო. არა ნამუსი თუ გაქვთ ვერ გავიგე. არა ამიხსენეთ უბრალოდ ამ ქალაქში ჯერ რა ოჯახში იზრდებით. ელემენტარულად თბილისელობა აღარ არსებობს რა მე ესე მგონი. აი ინტელიგენცია აღარ არის რა ფაქტიურად რა. არა რა ოჯახ არ ვინ გასწავლა, არ რა გასწავლე შვილო. უფროს როგორ უნდა მოექცე, არ უნდა იცოდე? შენზე უფროსი ადამიანი რომ მოუწყა თოლს მე რა კულტურაა ეს? არა ამიხსენე უბრალოდ რა კულტურაა და დადი რა დაგვანებე თავი რა. რა ოჯახებში იზრდებით თქვენ აი მე გამაგიჟებთ თქვენ რა ვინ არ ოჯახებში. არა მე უბრალოდ რა არის უფრო ისა ვარ აი განერვიულ რა ოჯახ შენ თუ არ გაჭამო თოვლი მე შენზე უფრო უმცროსი ვარ, რა ოჯახში იზრდები? არ უნდა იქ. ცოტა ჭკუით იყავი და კულტურა შეინარჩუნეთ რა არის რა თაობა მოდის ვერ გავ მოდი ბიჭო შენ მოდი. რას უყურებ? ვაიმე, ამათ რა უნდა უქნა, კაცო? ვინ იყო? არ ვიცი. ვინ იყო? ბიჭი! ვაიმე, არ ვიცი რას გზავ ეხლა, მოჭედით აქ კიდე დროზე. დროზე, კაცო, თორე იცი და დაგიჭე და გადაგაყლებ ფრანთოს. დედა, ვინ არიან, კაცო, სასწაული რა, ვინ არიან ეს ბავშვები? ამიტომ ვერ იცი. არ მინდა მე, არ მინდა! ბიჭო, რაში შენ სასიკვდილე, მოდი აქ! მოდი აქ, შენ სასიკვდილე! ჩემი დღე როგორ თამაშობ? მოდი აქ! მიდი, მიდი, ეჭა. მოდი აქ, ამიკო! მოდი შვილი, მოდი. აუ მარტო რა. აა. გინდა დათოს დაუძახო, ჩვენთან ერთად რო ითამაშოს, რო არ დავრჩეთ ესე მარტო არ მინდა. დათო მეცადინეობს. მეცადინეობს? გიო? გიო მეცადინეობს. ჯუმბერი ბიძია? ხო. ჯუმბერი ბიძია. ჯუმბერი ბიძია! ბატონო! ჯუმბერი ბიძია! ბატონო! ჯუმბერი ბიძია, ჩამოდი რა ვითამაშოთ გუნდა ობანა. არა შვილო, არ მცალია, აბა სამეცადინო მაყდა. ხო. ვერ ჩამოხვალ? ვერა? არა, ვერ ჩამოვალ. შემოდი ბიჭო სახლში. ხო, ვერ შემოვალ, ვიმეცადინებ კაცო, რა კიდე, როდის მორჩები ამ სკოლას რა? ეხა უყურე. რას აკეთებ? ო. ზეგენერატებათ ყველა, კაცო! ვინა ხართ ისინი არ ვიცი რა მოშორდით ეხლა აქედან. მე არ დედაში დეგენერატებოთ. ჯერ გამოვიდე. ჯერ გამოვიდე. გიას ბიჭი იყო? შევიდა? ხო. გამარჯობა. დოდო სახლშია თუ? არ ვიცი, დაუძახე და გაიგებ. დაუძახე. დოდო! დოდო! აუ ეს რას გაიგებს ეხლა? დოდო! ბატონო! აა! დოდო! ჩამოდი, რა გინდა სახლში ერთი გამაგებინე, შეხედე რა ამინდია, წამო დავჯდეთ სადმე ან ბაღში გავიდეთ, ან სადმე ჩაი დავლიოთ, ჩავჩილავდეთ სადმე, ჰა, რას იტყვი? კარგი რა თემურ, ხო იცი რომ არ გამოვა ეგ ამბავი რა? ხო იცი რომ არ გამოვა, დავიწვევით ხალხი ლაპარაკს დაიწყებს. რატო არ გამოვა? არ გამოვა, იმიტომ რომ ილაპარაკებენ მერე ჩვენს და თუ გინდა ამოდი ჩემთან ყავა დავლიოთ ვიჭუქ-ჭუქოთ. მერე დავიწვათ, რა პრობლემაა, ვის უნდა ვემალო ერთი გამაგები, როდემდე უნდა ვიმალო? რა ვქნა? კაი, თუ არ გინდა ნუ გინდა რა. ეგეთ იყო. ეს ყველაფერი ძიძია არის. всё, კარგია, ხო? აუ, მე მგონი დედა შენი გამოვიდა და მე მგონი შენ უნდა დაგიძახო. აჰა. ამიკო. უთხარი არა. არ არის! ფაქო მხედავ და უთხარი ამომხედოს, ამიკო. გამეცი პასუხი. მე სახლში წამიყვან. ამიკო! ბატონო! მაგას ვიშლი ოდოჩკაში, ჰა? ცადე, ეხა იცი რას ვიზა? ეხა წეღა ხო, იმე გავარტყე, ეხა კიდე თავში გავარტყავ ამას. ვერ გავარტყავ? რატო? თავში გავარტყავ ეხა ნახე. რას? მოდი აქ ჯერ, ჯერ მაიმუნებო, ჯერ გავუყნებ. მოუსვით ეხლა აქედან, მოუსვით ეხლა აქედან. თქვენ ისი გამიყინა! ისი ღირსები ხართ თქვენ. თქვენ ოცნები თქვენ, მოუსვით ეხლა აქედან დროზე. იყინება ცოტა. ჩვენ სიყვარულის გაუმარჯოს, ამ თოვლის გაუმარჯოს, იმას გაუმარჯოს და კაია. დასაყოლებელი არ გააზრავე? არ გააზრავე? სიყვარულს გავუღონე. დედამიწის ზურგზე გავუმარჯოს. დედე მადლობა, დედე! ერთ შესახში. პატრული, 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 პატრული. პატრული. რა, მი გოძას ისეცვი, კიდე თავი გადაყოფი, გოძას ისეცვი, ბიჭო, ჩემი შენ არ დამელოდე, არ დამელოდე, ჩემი დედას ფიცავ, გუნდას ვისეცვრი, ბიჭო, შენა. კიდე ამაში ჩაგაყოფინო თავი ეხლა. შენ რო გუნდას მესვრი, ბიჭო, სად მიდიხარ? ჩემი დედას ფიცავ, გუნდა ჩემი მოქონილია, ბიჭო. ჩემი დედას ფიცავ, თქვენ აზე მოდით, ბიჭო, ისა სუხოს გუნდას ესვრითო. ჩემი დედას ფიცავ. ტოს ნუ უწევ, ჩემი დედას ფიცავარ, ბიჭო, ეხლა. ტოს ნუ უწევ, ჩემი დედა, წიომნად იტირე, ბიჭო, წიომნად იტირე, აქ არ მინდა ისა ეხლა. ჩემი დედა, შენ ჩუმად იყავი. რა მოგივიდა რა? ნუ ტირი, ბიჭო, ტირილი ჩემი მოგონი. ამ უბანში ტირი სუხო, გაიგე ბიჭო, თუ ტირი. ხო, კაი, ბიჭო, არ მინდა აქ ისა. ბიჭო, არ უნდა იცი, ამ ხელა კაცი არ უნდა უთხრა ჩემი დედას ფიცავ, არ უნდა ის უნდა ესვე ისა რა. მაგაზე პატარა ვარ, რას მიყვირი? აუ, ჩემი დედას ფიცავარ, თქვენ ვინა ხართ, ხო? ამეთ საკაიფო თოვლია, მაგრამ გზებზე რატო არ არის თოვლი? გზებზე იმიტომ არ არის, რომ ჩამოიარეს ვიღაცებმა და მარილი მოაყარეს. ხო. მარილი მოაყარეს? ხო. მარილი მოაყარეს, ხაშლამაა ჩემი დედას ფიცავარ. მარილი მოაყარეს ჩემი ისა, რა ქვია, გინდა თოვლი გაჭამო? არა, მადლობა, იჟოგას მაძლევს. რა თოვლი უნდა გაჭამო? მე ხო არ გავიგე. ბიჭო, მომისმინეთ ეხლა სასწაული, მოდით აქ. მოდით აქ. მოსული ვარ. თქვენ ხო იცით ვინ ევასება სუხოს რა? არ უნდა აკეთა. მეცხრეზე რო ნინი ცხოვრობს, ხო იცით? ნინი როგორ არ ვიცი? ხო, მე ხო იცით რომ ევასება. ნინი ვინ არის იცის? ხო. ხო და მომისმინე ეხლა სასტავი. ახალ არის. კაროჩე აქ თოვლით უნდა დაუწეროთ ეგეთი რაღაცა, ჩემი დედას პიცა ვარო. ნინი. ნინი. მე შენ მიყვარხარ ჩემი დედას პიცა ვარ, გამიგე და ძახილის ნიშანი. გამიგე? ძახილის მისანი. ხო, ნინი, მე შენ მიყვარხარ ჩემი დედას, მაგრამ გრძელია ძალიან, თო მაგას რა დაწერს? რა დაწერს? ნინი ჩემი დედას პიცა. მოდი მაშინ რა დავაპატარაოთ რა. ნინი, ჩემი დედას პიცა ვარ და ხო. ხო გასაგებია? ეგრე უკვე, ეგრე დავაი, დავაი, დავიწყე. მიდი. დავიწყებ მე და თქვენ მიდი. ავა. ნახე და ვა, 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 რა ცივი თოვლია, ჩემი დედას პიცა. რა იყო მაცივარში გედო? ვა, ჩემი დედას ცივი. აი იმენა მარაზელნიკში რო ჩაგიდია თოვლი, აი ეგეთი ის არის, თო. კაროჩე აუ, მაინც მაგარი ქალი გაეძრო ჩემი. ისა. პიცა ვარ ჩემ მაგარი ქალი გაეძრო. რა შვები? ვა. შენ დეგენერატო შენ თავხედვა არ უნდა იცოდე ვის უნდა არ ვიცი ვინ იყო. რაღაც თავში ყო იარაღი. იდიოტო შენ. ვა, ნანი და რა ვახართ? არა, პროსტა ზურა სახლშია. ნანი მოქცე მე შენ. არა, ვერ გაგაგონეთ პროსტა და მეთქი ზურა სახლშია, თქო. ზურას მოქცემ ეხა დამეკარგე აქედან დროზე. ახ, ჩემი აუ ძმაკაცის დედას მოვარყავ. რა ხდება მან, ჩემი დედას პიცაო? რა ხდება? რა სულ? გავასწოროთ. რა ხდება? რა ხდება და სასრიალოს ვაკეთებ და უნდა დავტკეპნოთ. ამი? ხო, ამი. ეს კატოკის ფონდი ხო? კატოკის ფონდი. ცოცხალი კატოკი პირველ გამო, გამ, გამ, გამ. დავაი, დავაი, დავაი. ეს ხო ვერ გავასწორე, კაცო, ვერასდროს ვერ გავასწორე. აა გამარჯობა. გამარჯობა ბიჭო. როგორი პუტკულა ხარ? ბატონო? აი, როგორი პუტკულა ხარ? ვის ელაპარაკები კაცო? თქვენც გელაპარაკებით, თქვენ. აა, ნაუბრობ. როგორ ხართ, ხო ხართ სახალხო გაწყობაზე? რა გნებავთ რა? აი მე ეს ვინ არის ეს ა? ვინ კაცო, არ მოკიდებ ხელს არ გადაგადებ. მომისმინე ხა რა მაინტერესებს მე. მე მინდა ესე იგი კარტოფილი მინდა, რა თქმა უნდა, პამიდორი მინდა სადილისთვის. დიახ. კიტრი მინდა ნახევარი კილო სადილის და ერთი კილო სახისთვის. სახეზე უნდა დავიბარგო ეს და დასუსხული მაქვს სულ. ამ სიცივეში სულ მაყრის და მაყრის. მე უფლებას ვერ მივცემ ვერაფერს რომ სახის კარი გამიფუჭოს. კი ბატონო. მომისმინე ხა აქ რა ამიწონოთ? ამიწონე, შენ მანამდე ამიწონე, მე აქ სათამაშოებს ნახავ. ეს რა არის? ესენი არ მინდა არაფერი. ესეც არ მინდა, ეს მით უმეტეს არ. კაცო, არაჩვეულებრივი სათამაშოებია, შეხედე ნახე რა მე სულ ვლაპარაკობ მაინც არ მესმის. მომისმინე. უყურე, მინდა დრაკონის წელი ხო მოდის? კი. რამე დრაკონული სათამაშოები არ არის? დრაკონს რო გავდეს? ხო, რო გავდეს დრაკონი, უფრო ცეცხლოვანი რო იყოს, მახიჯი რო იყოს და თემური! რო აფქვევდეს ყველას. თემური საცალკო კაცო. რა და თემური, აა, დრაკონისნაირი აგერ მყავს ბატონო სათამაშო. აი მე, მოდი ჩემთან, სიო, გადატყდა, სიო, ყველაზე ლამაზი სათამაშოები მექნება ახლა წეს. ყველაზე, აი ესე, აი ესე, რაც აი ეს ყველა ცოტა არ ახლა ჩემი, სიო, მოთვინიერებულია უკვე? კი, ძალიან კაია, ჩემი თვითონ კარგად მოვათვინიერე. აი ესე, გერა, აი ესე, კაი დრაკონია, მშვენიერი დრაკონია. ვიცი ეს თუ შენ პირიდან? მინდა აბა გაბრაზდი და ისე, გაბრაზდი. გაბრაზდი და გამოუშვ ცეცხლი. აუ. ცოტა ნელა. ცოტა სიო აქ იყო, ეს მიმყავს, ამას ვიღებ. ძალიან კარგი. რა მთავარი, ეს ავიღე, კაი. ეხლა თათამი მაინტერესებს, ეს არის როგორი თბილისელია თუ სოფლელია? რა მნიშვნელობა აქვს სოფელია თუ რაც არის კაცო? თუ ყიდულობ იყიდე, თუ რა? მე ეხლა კიდე არ მესმის შენი, ხო ღენავ. მომისმინე, მე მაინტერესებს, რატომ მაინტერესებს თბილისელი ქართველი რო ყიდულობ და უნდა შეწვა, ხო იქ? ვაიმე ამ იმაში ვერ ჩავალ, ამ ტაფაში ვერ შევიწები. ვაიმე ცოტა დგას დაუწიე და აი მაგის ნერვები არა მაქვს და სოფლელი ქათამი უფრო ისეთია, თავდაბალია, არ გეკაბათება, რაღაცას ეუბნები, ეუბნები, ჩავალ, კი, ჩავალ, გეუბნება. ეს რაღაცა სოფლელია, თუ მითხარი. სოფლელია. ოღონდ გაყიდო შენ და ყველაფერს მეტყვი რომ სოფლელიაო. მომისმინე, კაი. კაცო, სოფლელი არ ეტყობა. გავიგე, მე ვლაპარაკობ. ის რა ქვია იმას, როგორია, შენ რა იცი, შენ რა გაცდება. ველურული კი არა და ბულგარული კი არა, ბოსნია ჰერცეგოვინა, ბულგარული წიწაკა გაქვს? კი, როგორ არ მაქვს, აგერა ბულგარული წიწაკა. ბულგარული წიწაკა. ბატონო. ეს არის მწარია? აგიწონო? მართლავე ჯერ, მაინტერესებს წარია თუ არ არის. აბა, წარია თუ არა? წარია. იცოდე რო არ იყოს წარი, არ ვიცი რა გიზამ. გასინჯე და მერე გაიგე თუ არ ადრე ვიყიდე ბულგარული წიწაკა, მწარია მეთქი და ხო. მწარეა რა, მწარე, არაფერი მწარე არ იყო. ეხა გავსიჯავ თუ არ იქნება, არ ვიცი რას გიძახ. აი მე რა არის? აი მე რა მომივიდა არის? ხმაზე რა მომივიდა? ხმაზე რა მომივიდა? რაღაც მინდა დრაკონი ჩემი ხმა დამიბრუნეთ. აი მე რა მომივიდა ხმაზე? აი მე რა მომივიდა ხმაზე? არ ვიცი რა მინდა. წყალი მომეცი და მე მომეცი. წყალი სად არის? არის რა რა. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ჩემი უფროსი ხო არ გინახავს? ვიღაცა? უფროსი ჩემი. არა, მე საიდან უნდა ვნახო შენ? არა. ო არა, მე ვნახე და მეთქი რავი შენც ხო არ გინახავს მეთქი რა. ო მომისმინე. საქონლის ხორცი გაქვს? კი, მაქვს. საქონლის ხორცი გაქვს. ო კაი, სხვა რამე შეეკითხები ეხლა მაშინ. პიტნა გაქვს? ავწონო? არა, არა. პიტნა გაქვს? მაქვს, როგორ არ მაქვს? პიტნაც გაქვს. ჭრაქი? ჭრაქიც მაქვს კი, სად არის ჭრაქი? ჭრაქიც გაქვს. იცოდე? ხაჭო? ხაჭო არ მაქვს. ხაჭო არა გაქვს? არა მაქვს ხაჭო. არა, მე მაქვს და რავი, მეთქი შენც ხო არა გაქვს მეთქი რა. რა გნებავთ სადამ? აი ეს დედალი რა არის? ეს 20 ლარი. 20 ლარი? ხო. რა ამბავია 20 ლარი? რა არის? რა უბედურებაა კაცო? რა გინდა კაცო 20 ლარი? სულ გაწუწურახდით კაცო თუ რა არის ვერ გავიგე. რა გინდა კაცო ვერ გავიგე. კაცო რა ამბავია 20 ლარი რა არის? ხო არ ურიკინებთ თქვენ ცოტას? ისე ეუბნები კაცო ხო არ ურიკინებ, მე ურიკინებ კაცო? არა, მე ურიკინებ და რავი მეთქი თქვენც ხო არ ურიკინებთ მეთქი რა. წადი მერე შენთვის ურიკინებ რა არა, რა ვიცი მეთქი ეხლა რა. ედი ვინ არ შარზე არიან კაცო? შენ გაიხარ. რა ღირს? რა? თავი? 17 ლარი. რამდენი? 18. რამდენი? 19 ღირს უკვე კაცო რაც დრო გადის ძვირდება უფრო ხო იცი ყველაფერი. არა და რა კარგი თავი. ხელს მოკიდებ კაცო. სულ რაც მაინც გადავიღებ. რამდენი გაქვს სულ? მე რვა გადაიღე და მერე ვილაპარაკ. რვა ლარი. სურათის გადაღება გინდა? ხო. გაქვს მერე ფოტოაპარატი ტელეფონიანი? არა. არა? ხო არა მე მაქვს და მეთქი რავი თუ არა გაქვს. არა გადამიღე რა მიდი. გადამიღო? და აჰა. ძმაკაცმა გამომიგზავნა რა ტელეფონიაო და მე რა ვიცი აბა ფოტოაპარატად ვხმარობ. მოიცა? აჰა. ეგ არის რა. ეგ არის პრინციპში. მომისმინე. შენ იქით ხო არ მიდიხარ? სად? იქით ხო არ მიდიხარ? არა, იქით მივდივარ. არა? არა, მე მივდივარ იქით და რა მეთქი შენც ხო არ მოდიხარ მეთქი იქით რა. წამოვალ რა. წამოდი რა. წამოვალ. არ მომიწერე რა მერე, ხო? ხო. აუ! აუ! სახაყუათო მომემზადე! რა გაგითხრა ამის მეტი? ჩემ მტერს ნაძვის ხრე დაუდგი 25 სანტიმეტრი შენ გენაცვალო, შენ იგივე წინააღმდეგ. აა, ჩაუწიეთ ამ მუსიკას! ჩაუწიეთ ამ მუსიკას! ვერ ვიყიდებ ვერაფერს დღეს კაცო. ვა! შენ გენაცვალ, რა ღირს კარტოფილი? კარტოფილი რა ღირს და? ჩემო ნიჭიერო კაცო, რა ღირს კარტოფილი? ორი ლარი. ორი ლარი? რა ამბავია ორი ლარი? დანკელი ცოტა ვიყიდი. ძვირია? იაფად გინდა? აგე, ძმაო, ქალაქის ბოლოში. წახვალ და აიღებ. ვა, დათოდო! როგორ აღარ, ჩემო ძმაო, მოდი უნდა გაგვართო შენ გენაცვალე. დათო! წამო და დაულივეთ ეხლა ბედაში. წამო, თითო ჭიქა, კაცურად უთხრათ ერთმანეთს სიტყვა. ეხლა წამოვიდე? ხო, ეხლა წამოვიდე. ეს მივატოვო? მივატოვე კაცო, გენაცვალე. ვერ არის თავის. დათო, რა გჭირს, ხო? იცოდე, შენ ჩემთვის უარი არ უნდა გეთქვა. ამას მე გეუბნები. ხო იცი, შენი ძმა ვარ. ხო არა ის. გაუვა ძმა. გაუმარჯოს. ბიჭო, ოხრახუში რა ღირს ძმა? ოხრახუში რა ღირს? ლარი ღირს სამი კონა. ლარი ღირს. ბოლოკი ძმა, ბოლოკი რა ღირს? ბოლოკი ღირს ორი ცალი ღირს ლარი ნახევარი. მე უმენაგლები ბიჭო. რას გენაგლები, კაცო, ფასს გეუბნები, რას გენაგლები? შენ არ გეუნები ძმაო, ამას ვეუნები. რა თვალებით მიყურებ, ბიჭო? ჰა? რა თვალებით ჩემე ვიმეში ხო არ გეშლები, რა? მოიწი ერთი ბიჭო აქეთ. შენ მე ძმაო ვინმეში ხო არ გეშლები, ე ბიჭო ესე მოდი ეხლა ბიჭო. ე ამას ენას მიყო ბიჭო, ამ ენას ამოგაძრო ბიჭო. შენ მე ვინმეში ხო არ გეშლები. რა ბიჭო, წამო გავიდეთ აბა ძმაო. გავიდეთ ძმაო, გვერდზე ერთი წუთი რა ბიძაჩემო, ნუ ერევი რა უშენოდ გავაიასნებ მე. წამო აბა ძმაო ერთი წუთი. შენ მე ბიჭო წაღედ მოდი. ისა მოიცა ერთ წუთი რა. ბიჭო, მოდი ერთ შემიძლია. მომეცი მაგას. ნუ ერევი რა მოდი კაცო, მოდი აქ, მოდი. მოდი აქ მაგას მე ვასწავლი ჭკუას. გაწყენინა ხო ამას? ამას მე ვასწავლი ჭკუას, ხო მიდი? მოდი მიდი შენ მე ვასწავლი ამას. ბაშხელობის მომისმინე ელვი მოქალაქე. რატო კაცო, რატო გააფუჭე, ვერ გავიგე, რა გინდა? მიშა. ეს ვისი ხორცია რა არის? არ არის ეს ხორცია ეს რა? მიშა. ახლა ავიღოთ 2 კილო კრალიოკი და დავაწვეთ ნუგზარას დაბადების დღე. 2 კილო კრალიოკი. ხელცარიელი ვერ მივალ. სირცხვილია დაბადების დღეზე შარშან წყლაპი მოვიტანე. რაღაცა მეცხოველე. ეცა კაცო, მოეცა რა შვები, რა გინდა გამიფუჭა მწვანილი რა. რა არის? მწვანილი რა არის? რა არის? თუ რამე გინდათ იყიდეთ, თორა და მიშა! მოვისმინე ხო? ყველაფერი ვიყიდეთ, რაც ვიყიდე. აა, თოვლი ვიყიდე, ხო? კი, თოვლი. წვიმა ვიყიდე. წვიმა ვიყიდე. წყალი ვიყიდე. ვიყიდე. კიდე რა სტიქიები ვიცი? ვულკანი ეხლა ალბათ არ ექნება და. ვულკანი არა ის მომხდარი ახლა ვულკანი. მოვის მეგობარო, მოქალაქე. ბატონო. ეს მწყერი რა ღირს? ეს არის მწყერი კაცო, ვერ ხედავ რა ხელა ქათამია კაცო. ჩემთან შედარებით მწყერია. დადე რა მაგი, დადე კაცო. ეს რა ღირს? რა გინდა, ვერ გავიგე, კაცო, გადაიხადე ახლა მაგის რო. ყოჩაღ მიშა! შენ რა მეგობარო, ის მოვისმინე. ის ვაშლი რა ღირს? ვაშლი რა ღირს და ორი ლარი ღირს. შენ გაკითხები რა ღირს ვაშლი? მიშა! აქეთ, აქეთ. აგერა. მოვისმინე ვაშლი რა ღირს? ხო გითხარი კაცო. ორი ლარი, ამიწონეთ ვაშლი 2 კგ. ვაშლი. ფორთოხალი მომეცით 3 კგ. ესეც ფორთოხალი 3. ნიახური მომეცით 1 კნ. ნიახური 1 კნ. სულ რამდენი ის არის? 35 15 ლური. 35 ლური. 35 ლური. რა ამბავია? შენ იგა ღვინო არ გვინდა კარგი? ღვინო მაქვს ბატონო გაგასინჯებთ აგერ, აი ღვინო მაქვს მართლა აგერ რა. ახლავე ჩამოგისხამ. არა, არა, ჩამოსხმით არა. ჩამოგისხამ კაც ჭიქაში და ჩამოსხმით. აუში რა ლაწიო. ერთი წუთი მე თვითონ გავსინჯავ. არა, ნუ იქედან გასინჯე, კაცო, საიდან შემოდიხარ, ვერ გავიგე. აქ არის ისა, კაცო. ერთი წუთი. ჩემი აა ბატონო, ამ ჭიქას არ ენდობი თუ რა გინდა. აბა ჩემო კაცო, ჩამოვასხამდი მე. ჩემო ნიკა, ამ გრძელი სასმითით და მოკლე გულით ოჯახებს გაუმარჯოს. წავიდა. გასინჯეთ აბა და თუ მოგვეწოდება. ცოტას გავსინჯავ კიდე. ხო და გეყოფათ კაცო. გეყოფათ. რა? რა შებით კაცო რა? რა არის კაცო რა ვერ გავიგე რა გინდა კაცო რა არის ეს რა რა სპილობა ეს კაცო რა?. არ მაინტერესებს გადაიხდით ამის ზუსტობას. რა უღემური ღვინოა, რა უბედურებაა ეს? რა არის კაცო, ეს არის უღემური ღვინო? რა იყო, გემო ვერ ჩავატანე. გრადუსი აქვს. გემო ვერ გავიგე ნორმალური. რა აქვს ასეთი ღვინო გაქვს კიდე? აგერ მაქვს ასეთი ღვინო კიდე ზუსტად, მაგრამ ჯერ ამის გადამიხადეთ, რო ძალიან ამისა საღადაგიხადო რა გავს იჯერ. მოდი აბა ერთი ნიგა. ესე გულზე მაქვს. გაიტანე აქ დალევა არ შეიძლება სიძღვილია. რა ხედით რას რა გინდათ კაცო ამასთან რა გინდათ? რა გინდათ? ყიდულობ ერთიანად ძალიან ეს. სად მიდიხარ კაცო? მოიცა კაცო, სად მიდიხარ? რაც რა გინდა კაცო? კაროდენე, სევაჩი არის. ალო. ვაჟანა რა ვახარტო? ხო რა ვიცი არა ბიჭო. რა რა პასტა რა ხო თქვენ რა შვებით მათ ხო? რავი რა ვართ ხო რა როგორ მე რავი დავკეტე მეიდანზე აღარა ვარ ხო? დავკეტე მე და სლავიკა სახლში გადმოვედით, სახლში ვმუშაობ ხო რა უსიპე რა ბოტაებ ხო? არა იქ ქირა ბევრი რაღაცა ვალებში ვართ ამ ბანკის ვალები ავიკიდე მოშნათ ხო? აბა შენც არა გაქვს რო გაუმიგზავნო თორე ხო არ მალაპარაკებდი მაგდეს ხო? ჩაჩა ლიოვა როგორ არის? ხო, მაგას ორივე ფეხი მოაჭრეს ხო? ხო. ხო თქვენც გიჭირთ რა ვქნათ. ჟანა, მე რა მაინტერესებს, კაი ფეხები გასაგებია. ჯაჯა ლიოვას თირკმელები ორივე აქვს? ორივე აქვს ხო? და ორივე ჭირდება? არა რატო გეუბნები პონჩკი ხო იცი რა დორაგა стоит ერთი კაცი ვიცი თირკმელე ცალ თირკმელში და ძესი ტიში და 20 ტიში იხდის რა ხო. კაი რა პატომ საზვონისა პაზვონი ვიღაცაა კარებზე ხო? შას! რა ხდება? გამარჯობა. რა არის რამხელა კიდევ გასული რაოდენობა? კიდეა ეხლა რა ხდება? წყალი და მალე ვერ გიღეს სანამ რაღაცას გეტყვი. წყალი? წყალი ხო. ლოლით! ხო კარენ. მიდი რა ისა რა ხია წყალი გამოიტანე სლავიკასგან რა კაცს დაალევინე რა. არა შო. თქვენთან არ მოდის წყალი კაცო? არა ჩემთან მოდის, მაგრამ ეს კრანი მოკეტე დაკეტე მოკეტე დაკეტე ეხლა ცდება წელიწადში გამოცვალება კრანი. დავწადი რა ხდება რა? კარენ ამბარცუმიანი ხო? გახლავართ. დავალიანება გაქვთ ბანკის. რა დავალიანება მაქვს? როგორ რა დავალიანება? რა დავალიანება? სესხი გაქვთ გამოტანილი კაცო და ოთხი თვე არის ვადაგადაცილება აგერ კარენა ოთხი თვე. რა დავალიანება, კაი რა მისამართი შეგეშალა დავალიანება. ვიყავი ბაღში ხო გადავიხადე რა დავალიანება. როდის გადაიხადე? ჩემ წინ კაცი იდგათო და შენი გადახდილიაო არ მითხრა იქ არ იყავი. კაი რა. რა დავალიანება? არ არის ვენაცვალე დაფიქსირებული გადახდა არ არის რანაირად. შენი გადახდილიაო იმენა ახლობელი იყო წინ და შენი გადახდა მითხრა. არ არის დაფიქსირებული. არ არის დაფიქსირებული გადახდა არ არის დაფიქსირებული. ესე გაიკაიფა? არ ვიცი რას. აუ ჩემი რა სასტავია თუ კაიფობენ ესე მე პრობლემები მექნება ვინ არის? სასწრაფოდ უნდა გადაიხადოთ სესხი. მე ეხა აღწერას გავაკეთებ ნელ-ნელა. მე ახლა არაფერი საშუალება არა მაქვს, გენაცვალე რომ მოხვედი ესე მომატექი პირ და რა არა ყაჩაღობა ყაჩაღი ხარ? ისტორია გაგიფუშტება კაცო. რა ისტორია? კაი რა ისტორია გაიფუშტება. მე ხელოსა იტყვილა რომ გამიფუშტება გავაკეთებ. რა პრობლემაა? რას კაცო? რას და ისტორიას იმას გავაკეთებ რა მე ყველაფერს ვაკეთებ. საკრედიტო ისტორია არის კაცო. საკრედიტო ისტორია შენც ეხლა ბასიანის ბრძოლა არ წავაგო რა კაი რა. მე ეხლა საშუალება არა მაქვს თუ ტყუილა მოხვედი სად მოხვედი აგერ უკვე როგორ ვცხოვრობ ხო უყურებ. ბინა აღწერა გაკეთდება და გაიყიდება ბინა. რა ბინა გაიყიდება კაი რა მოდი მოდი ეხლა ჩემი ძმა მოდი შენ აქ რა ბინა გაიყიდება. დაჯექი რა. დაჯექი მოდი აქ. შენ თემურაზ ბიჭი არა ხარ, ახლობელი კაცი ხარ, ეხლა გიცანითო. რა ბინა გაიყიდება, კაი რა. თემურაზ ბიჭი არა ხარ შენ, ა? თემურა ვინ არის? მამაჩის თემურა არა ქვია, კაი ვინა ხარ თავი და დაიშტერე. არა ძმაო, რა თემური კაცო? ისა კაცო ზურა ხო გამახსენდა. ზურას ბიჭი არა ხარ შენ, ზურა არ ქვია მამაშენს? არა, ვინ ზურა? ვახ, ჩემი მამაშიც რა ქვია? ჯემალი. ჯემალა ხო, ჯემალა ბიჭო, მაგარი მასტია ჩემი. აბა მსხვენე ჯემალას გუშინ წინ ერთად ვიჯექით საღიკლებში ვკეიფობდით, შენ მოდიხარ ბინას გაგიყიდი. კაი რა შენ და ჯემალა კაცო? ხო მე და ჯემალა, ჯემალას ბიჭი არა ხარ შენა. რას ლაპარაკ, 5 წლის მკვდარია კაცი, კაცო, რაც ვის აქეიფობდი კაცო? ჯემალა მკვდარი რატო? ხო, ჩემი ეგ რა მითხარი, ძმურად ხვალე მოდი რა. ხვალ რატო? ხვალე მოდი ძმა კაცი გარდამეცვალა, ეხლა გავიკეტო მაგარ წუთს. ძმურად ხვალე მოდი რა ვაცაცხალი ჩემი ძმა ჯემალა ჯიგარ კარგად იყო თორემ პიაცა ველაპარაკი რა. მაინც მოგიწევთ გადახდა რა, შენ შემოგევლე, მაინც მოგიწევთ გადახდა ეხლა რაც არ ძმაკაცობა და ისინი. მაგაზე რაღა აცრი აქ თუ ყიდა ვაფშე გავყიდი საწყალი. კაი რა ეხლა მომისმინე რა, მოდი აქ, მოდი თო ჯემალას ბიჭი ხარ, მოდი რა. რა რამდენია გადასახდელი, კაი ჰა? 5000 დოლარი. ხო კაი რა 5000 დოლარი, მერე ტელევიზორები ხო გაქვთ იმაში, რა ქვია, ბანკებში. მოვალ უფასოდ გაგიკეთებ, всё, რა პრობლემაა, თო დავე, всё, დავე. რას გაგაკეთებ უფასოდ, კაცო? ის შეიძლება წელიწადში ერთხელ ან ორჯერ დაჭირდეს გაკეთება და ეხ მაგით როგორ უნდა გადაიხადო? შენ მომისმინე, მე პროფესიონალი ვარ, ეგრე კი არა. მე ისე გავაკეთებ, რომ კვირაში სამჯერ ოთხჯერ გასაკეთებელი იქნება. დამიჯერე თო. უმინე რას ლაპარაკობ? მაინც გადასახდელი გაქვთ გენაცვლი, გაგიყიდით ბინას. ჩემი მაშინ ტელევიზორი წაიღე, აგე რა იღე, წაიღე ტელევიზორი, აბა რა ვქნათ, პროსტა კაი ეკრანს და იმას მოხსნი აბლისოკას, იმიტომ რომ ეს სხვისია ჩემი არა. დიოდები და ტრანზისტორები წაიღე იაპონურია ნაღდი. აგე თავისი პულტი გაგატარ, პულტის ისინი კნოპკებიც იაპონურია ნაღდი წაიღე თო. წაიღე რა! ეს სამ თვეს დაფარავს ეს ფაქტიურად. რა სამ თვეს დაფარავს, კეთო კაიფუ ეს თუ რა არის? გაგიყიდით კაცო და ახლა იმას ვიზამეთ. კაი მაცივარი წაიღე მაშინ, აბა რა ვქნა? მაცივარი რა თმინდა კაცო, რა? აუ ეს ვინ არის? ჩემ თქვენ რობოტიკები ხართ, ვინა ხართ? მოდი აქ, მაცივარს მე რო გატან შიგნით შეიხედეთო. ზაგლინი რა მოდი აქ. უყურე ნახე მარტო ოთხი ლაის შპროტი დევს თო. დუმაი რა გალავო სმეტანა ეგ ორი ეგ შენი 7 ლარი იქ რაღაცა თუთა ხახვი მახი აჯიკა 1.20 ლარამდე ურტყავს. ეს მწვანილები ვაფშე ისე გაზლივ არ მინდა წაიღე. წაიღე მიდი წაიღე რა. ტყემალია ვაფშე ეგეც არ მინდა ვაფშე ისე გაზლივ. ჩუქნი მეთქე რა გავაკეთე. მაინც არ გამოვა, მაინც არ ეყოფა. აბა რა გავაკეთო მაშინ რა ეყოფა თო? არაფერი არ ვიცი, რა ვიცი. ვახ, ჩემი რა მოვიფიქრო აბა რა. ვიღაცას თხოვეთ, გამოვართვით ახლობელს. ვის უნდა ვთხოვო მაინც შინაურს ახლობელს ვინმეს თხოვეთ, რა ვქნე. სლავიკ! ხო რა არის? ბიჭო! შენ რა უნდა კითხო, იცი? შენ ბინას ვერ გაგირავებ, რამე რო იყო ბანკში ვერ ჩადებ? რატო უნდა ჩავდო ბინა ბანკში მე? ბიჭო, მერე აგიხსნი, კაროჩი რა, ეხლა უცებ მიპასუხე, იმიტომ რომ მოსულია კლიენტია რა, მაგარ ფასში გაყიდი. ის ყიდულობს ბინას, მერე დაგიბრუნებ შენსას, მე ჩემსას ავიღე. მე რატო უნდა ჩავდო ბინა ვაფშე? მე რა შვეში ვარ? ბიჭო, გჭირდება ფული ეხლა ხო ხვდები, ჩემი ბინა ისედაც ბანკშია და შენი არ არის და ჩავდოთ, მერე მე შენ გაგისტუმრებ რა მაკეთა. მე რატო უნდა ჩავდო? ჩემი ნათესავი ხარ თუ ვირა ხარ, რატო უნდა ჩავდო? აუ, ეს რა კრიჟანია ნათესაობა მომინდომა ეხლა. სლავიკ! ხო რა არის? რამე რო იყოს ბავშვს არ მომინათლავ შენ? ხო აბა რანაირად აბა დღეს ვეღარ მოვასწრებ ვიძინებ. ხო და პაშო к черту вообще რა вообще რა პაშო к черту вообще давай вообще რა შენ თუ მეგობარი კი რა. დავაი პაშო к черту вообще. რა კიდე აჭეფ შე კიდე რაში გაახურე საქმე. შენ დამიჯინგი უშე გოლა я მე შენ უნდა გუშენ ეტუ კუჭი აღარ არის გახმა გადმოვარდა всё. რა გინდა ბე ვინ არის? რა ვინ არის ფული მომეცი შია. ბიჭო შენ რა შემაწუხე აჭეფ საქმე თო. როგორია დამავიწყდა? მე არ შია. მე არ შია შენ რომ მოდიხარ ჩემთან მე შიებ მე არ შია მე მოვდივარ შენთან გაწუხებ მაჭამე რა შეაწუხე თო არ წეჩუქ საქმე მართლა. აბა კრიჟანი. ჩემი ბავშვია? ჩემი ბავშვია ხო ის ბულყავს სულ რა. მაჭამე რა ის არის თო. ხო მე მოგწონს? ფოთოლი დავიღალე. რა მომწონს კაცო? ბავში მოგწონს ხო კაი ბავშვია რა ასერჩი. წაიყვანე ბანკში. ბიჭი არ ჩემ ფული არა გაქვს? არა, ეს რა მაგ შვილო. მამაჩემი ამაზე შენ მომეც ფული. აიყვანე ბანკში არ მოგვ. პროსტო ოღონდ სხვა ბანკში მაქვს ჩადებული, იქიდან გამაყვანე და თქვენთან ჩადეთ. არ კიდე? მე ბანკი იცი როგორ ევასება როგორ შეიძლება ბანკში კაცო, რა სიცოცხლეს ლაპარაკობ? ადამიანი აბა რისი ჩადება შეიძლება, მაგრამ რა ვჩავდო აბა თო. რაც თუ რამე ღირებული გაქვთ მაგალითად შეიძლება. რა უნდა ღირებული არაფერი არ მაქვს მეტი რა ჩავდო ღირებული. ოქრო. ოქრო არა ეხლა ისა ოქრო რა ჯანდაბა ჩემი რა ესე რა გამოდის თუ ვერ გავიგე ბინას გამიყიდე მე რა გავაკეთო მერე თო ესე ვიარო ქუჩაში დავდგე ჩემი ვა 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 ჩემი რა რა გავაკეთო აბა მე რა უნდა ქუჩაში უნდა დავჯე თუ ეს უნდა კეთო ბავშვმა რა ქნა საწყალი აქ ქუჩაში იქნებ ვა ვა ჩემი ვა საწყალოს ვა ჩემ მომისმინე გული არ მოგილბა ვაფშე რომ ვტირი. ვაფშე არ მოგილბა გული? აუ თქვენ ვინ ახართ იმენა რობოტი იქნება რობოტკოპი ხო იცი ფილმი? აი იმენა რობოტები ხართ ბანკში იმენა ვაფშე სიფანძე გაქვთ იმენა ლოდი გაქვთ გადასხმული ჩემ. მე რა ვქნა გენაცვალე მე რა გავაკეთო? რამე ღირებული რაც გაქვს ის უნდა ჩადო. რა ჩავდო რა? ოქრო ჩადე ფული თუ არა გაქვს კაცო. ოქრო ჩავდო ეხლა რა ოქრო. ვა პრივეტ გენაცვალე სტუმრები გყავს ჯან? აი ლოლიტა წაიყვანეთ ოქრო არა ჩემი ოქროა ესა მაგრამ რა. გაგიჟდი რა? ლოლიტა წაიყვანეთ ჩემი. რა რა ოჯახს რომ მაგარ რა თქმა უნდა. რატომ ოქროს კბილი კი ჭას ნუ იცი. ვერ არის ეს ვაფშე იმაზე. მინდა როგორ ახარ? წაიყვანეთ მე რა ვიცი აგ რა ხდება კარი გენაცვალე რა? ვალი აქვს თქვენ მეუღლეს, ვალი და გადამიხადეთ დროზე და გამიშვით სახლში კაცო. ისე ჩემ კარენას? ხო. კარე რა ვალი გაქვს? რა ვალი მაქვს თვითონ არ იცი რა ვალი მაქვს. და ეს გაჟი რა ვალი გაქვს? რა ვალი მაქვს დედას შეს რომ დაბადების დღე გადაუხადე ჩარჩა რა ვალი მაქვს ეგ ვალი მაქვს ეს ეს ვერა დედა ჩემი კაი ხნის მკვდარია შენ ხო არ გაგიჟდი კაცო. კაი რა ლოლიტ რა ეხლა რას კასკინი რას გაზვა რა მე რო გამიჭირდება მაშინ არის ყველა მკვდარი თო. შენ ვაფშე გაგიჟდი კარე რამდენი გაქვს ვალი? დაიცა გენაცვალე ერთ რამდენი აქვს ვალი კარენას? 5000 დოლარი. ვაიმე. ვარ კარე შენ გაგიჟდი ვაფშე რა 5000 სად დახარჯე მაგდენი? სად დავხარჯე ერთი სად დავხარჯე შენ დაგახარჯე სად დავხარჯე? მე მოდის დავახარჯე კი მაგრამ მე შენ დაგახარჯე აბა ვის დავახარჯე? ო კაი რა აღარ გახსოვს? როდის? ო შარ გუშინ კარგად იმაშვები ახრამუნებდი ჩემ ნაყიდ იმას სუხარიკს. აღარ ახსოვს და კაი ოთხი კობზი გაუშუ კიდე ჩაიშიდო და აღარ გახსოვს ეხლა. შენ ვაფშე გერა ხარ კარე შენ მატურზე რითი უნდა გაისტუმრო ეს ამდენი ვალები ა? გავისტუმრებ რა გავისტუმრებ. რითი უნდა კაი რა ბებია შენი გავისტუმრე ამ სახლიდან ბაბას ვეღარ გავისტუმრებ. კარე ვაფშე შენ გაგიჟდი რა. მე ვაფშე შენ ნებები აღარ მაქვს. ბიჭო გაიგე რა მაგარი პრიკოლი უთხარი. რა? ხო მაგარი პრიკოლი უთხარი. მაგარი ხო არის მოვკვდი რას იცილ ვაფშე. და რა უთხარი? ესეც მაგარია რა ჭიდი. ახ რა გავაკეთო არ ვიცი. არ ვიცი რა წაიყვანეთ მაშინ ვიც კიდე აი წაიყვანეთ წაიყიდ. შენ ვაფშე გაგიჟდი რა უნდა წაიყვანე მე ძაძა იმან მიყიდა სვეტა ყველაფერი რა უნდა წაიყვანე შენ ვაფშე შენი ნერვები აღარ მაქვს ჩქარ ცადი რა მე მაქვს შენი ნერვები და დავაი ბაში ჩორტო ვაფშე ჩორტო წაიყვანე წადი ჩორტო ვაფშე წადი ბაში ჩორტო დავაი დავაი ბაში ჩემი სახლი ჩემი სახლი წარი ჩემი წარი ეგრე აჩქერეთ კორანამ! ეს ომარ ეგენი არ მესმის, ე. აჩქერეთ კორანამ! დავაი ვაფშე ბაჩი ჩორტო. ჩემზე თქვენ რამე? შენ ვაფშე შენი ნერვი აღარ არის უშე გაჩერდი კაცო რა გაჩერდი რა რა ისვინი კაცო. ეხა შენ მოვა მაშინ მობილური ჯგუფი და გაიტანენ ამ ყველაფერს. ვერავინ ვერაფერს ვერ გაიგებს. შემოვიდეს გაიტან რაც გინდა გაიტანე. რა უნდა გაიტანო ეს ყველაფერი ჩემია. ეს ყველაფერი ჩემია. ვერავინ მოდი მოდი მოდი. არ მაინტერესებს. რატი რა წაიღო რა უნდა წაიღო? ხელი არ ახლო ჩემია ესა. აი გაუშვი კარე. აი ეს წამოდი წამოდი. კარე სად მიაქვს კარე? აი ხელი გაუშვი. ვიზია ფული მომე რა არჩია? აი კარე ვიზია ფული ბავშვო გაიცა ბიჭი. ეს რა გააკეთე, კარენ, ა? შენ ვაფშე კაცი ხარ? რა გავაკეთე, რა გინდა აი? რა მინდა, როგორ დავჭით, საერთოდ სადა ვარ? ო, კაი რა ეხლა რა გავისტუმრებ იმ ვალებს რა ძალა ხო არ გვიჭირს რას კლიოსნიკობ თო? რას კლიოსნიკობ მიმერავს სიმამამდე. ბაჭო ჩორტო ეხლა დავაი ვარ. დავაი მართლა შენ სულ გამეყინა ყველაფერი. მიდი რა ჩაისვავს საკაიფოდ იგულავე მიდი ბაჭო ჩორტო ეხლა ვაფშე მართლა. დავაი ვაფშე შენ გნაწელი რა კაი. კაი მე რა მიხე ცივი ეხლა დავაი ბაჭო ჩორტო ეხლა ბაჭო ჩორტო დავაი ვაფშე მართლა ეხლა დავაი ბაჭო შენ და დავაი ბაჭო ცოტა ეხლა დავაი ვაფშე ეხლა გაახურე საქმე მიდი ეხლა დავაი ბაჭო ჩორტო დავაი ბაჭო ჩორტო ვინა ვარ არ ცივითა ვარ ვინ არის ვინ არაფერს ისინი არა ხარ თქვენ უმაზურები ვაფშე ხო ვაფშე ხო მადლობა რომ ვაფშე აქ ახარ დავაი ბაჭო ჩორტო დავაი მიდი რა ცხელი ჩაი ძალიან გიგულავე ცივი მე რა მინდა.